Mesela bir bitme gubre. Bu çiğne gan xilu aşime gan ve xile. Ti Agustin serterti. Sadur to otomobili. Da modi barega sadur to otomobili bi temas gava kçelep. Tkuen çiğne şi aris Ti Agustin is kamazi arge gono te selekoni. Radgan uti aris selekoni sta tuiton kamazi aris. Ti Agustin is modeli. Ubralot es uti ekutno da sruliat sva kamaz. Romelic iqo chem kolektsiashi da samtsukharot გამიტყდა იმიტომ რომ მისი კაბინის გადაწევა რომ წადე მოტყდა დაწებება ვერ შევძელი და მანქანა სამწუხაროდ დამეშალა დამეშალა ძალიან ცუდად განახებთ ხა ჯერ მოდელს განახებთ ჯერ მე ჯერ ჟურნალს და მე მოდელს მოდი ნუ ჟურნალზე როგორც ყოველთვის გარეკანი ჩვეულებრივი თვითონ მოდელია მიხატული ეს არის კამას 53 215, მაგრამ თვითონ როგორც საწვამზიდი არის 60-66. Ну, тиражи და ასე შემდეგ, ეს ჩვეულებრივი ინფორმაცია. შემდგომში მოდის სხვადასხვა ბენზინმზიდების ისტორია დაუშვათ. ასეთი იყო მაგალითად ZIS-5 45 წელს, ZIS-151, ასევე ერთ-ერთი ბენზინმზიდი. Kitab eti avtomatare beli benzin zidit. Mazi, ძალიან ძლაური მანქანა ეს mazi. Zili. Ну თანამედროვედოს ხდება Ford Cargo. ეს ხათაშორის თურქეთში წარმოებული Ford-ია და ძალიან ძლაური არის. Kamazi, ლეგენდარული Kamazi. Და აი შუაში გვაქვს პოსტერი, მაგრამ მე მგონი ეს სურათი არ შეესაბამება რეალობას, იმიტომ რომ თვითონ მოდელზე აი ესეთი წინასაბურავი არ არის, წინასაბურავი ძალიან სხვანაირი არის. აი მე ხა შევძლები განახოთ როგორი აქვს მას წინასაბურავი და თვითონ სურათს არ შეესაბამება სამწუხაროდ. აი თვითონ მოდელი ასეთია. შეხედეთ წინასაბურავი როგორია? ხოლო სურათში აი როგორია? სურათს არ შეესაბამება. და მე ცოტა დავიბენი, ვერ მიხვდი ეს იყო რეალური სურათი თუ ეს არის რეალური სურათი თუ ჩინელებს შეეშალა რაღაცა, მაგრამ აი აქეთ რო გადმოშალე. შეხედეთ. აქაც იგივე, მაგრამ აი აქაც წავაწყდი ასეთ მომგვალებულ, აქ 5 ქიმნი აღარ აქვს. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ასეთი მოდელებიც იყო და ასეთი მოდელებიც იყო. თანამედროვე დროს ხდება თუნმე გაზელის ბეტვირის საწვავმზიდი, მე საქართველოში ასეთ რაღაცას არ შევხვედრივით, ალბათ რუსეთში ან ბელარუსში ან უკრაინაში არის. ასეთ გაზებს შევხვედრილი ვარ. Ну, კამაზები ასეთები მოძრაობენ საქართველოს ქუჩებში, მაგრამ მე პირადად გაზელს არ შევხვედრივით. და სხვადასხვა მანქანები, რაღაც მაღალი გამოულობის ავტომობილია. კლაუ მაზი მინსკის ავტომობილო ქარხნის. ეს არის რაღაც ჩინური ავტომობილი. Donfagi şasია. სინამდვილეში არის რაღაც მანქანა მოკლედ. Ну Isuzu, იაპონური Isuzu. სხვადასხვა ფაქტები აქვს, ხედავთ საწვავმზიდ ავტომატარებელია. და აქ არის ესეთი პოსტერი, ოღონდ აქ მანქანები არ ჩანს, აქ არის გემი და გემის კაპიტანი. მოგეს გადაგვაქონე ნავთიო სამშობლოს რომელიც ჭირდებაო და ყველაზე ხშირად რა თქმა უნდა გემები მოიხმარენ დღესდღეობით არადა ძველად სახლებსაც ათბობდნენ ამით და ნუ შემდეგი მოდელი კამაზი 55-11 ეს არის სამშენებლო კამაზი არის უფრო საქართველოს ასეთები ბევრი არის ბევრი შემორჩა მაგრამ ძალიან ბევრი არის შელანძღული და ძალიან ბევრი არის ჭუჭყიანი მოდელი ეხა მოდი გადავდებ ამ ჟურნალს გვერდზე განახეთ მოდელს. მოდელი არის შესრულებული. შვენივრად ჩინებულად, უფრო უკეთესად ვიდრე GAZ-66. ცალკეული დეტალებისგან აქვს აი ეს სარკეები, დვორნიკები, ცალკეული დეტალისგან აა დაზედებული. აი ესეთ ცალკეული დეტალია, ესეთ ცალკეული დეტალისგან აა აგნიტუში წელები ქართულად არის ცეცხლმაქრები. ცალკეული დეტალისგანაა დამზადებული. აი ეს უკანა ნაწილიც, რომელიც საწვავმზიდია. ესე ცალკეული დეტალისგანაა დამზადებული. აი ეს ცალკეული დეტალისგანაა. აი ესენი ცალკეული დეტალისგანაა დამზადებული.
ძირი არის ერთიანი მოკლედ, საბურავების გარდა ძირი არის ერთიანი მთლიანად. წინა განხილვებში მე გითხარით, რომ ელეკონის მოდელებს ჰქონდა ამორტიზება, მაგრამ დიაგოსტინის სამწუხაროდ ამორტიზება არ აქვს, მაგრამ საბურავები არის რეზინის მთლიანად და არის სხვადასხვა კარგად დამუშავებული ძირი. დიაგოსტინი კამაზი დამზადებულია ჩინეთში. დამატებითი საბურავი სხვადასხვა მოყვება. ოღონდ არის მიწებებული, აი ძალიან მაგრაა მიწებებული. და მოკლედ, ну, ძალიან კარგი მოდელი არის. თუ შეგხვდათ, იყიდეთ, მაგრამ მე გეუბნებით, რომ 40 ლარზე ნაკლებად ასეთ მოდელს ვერ იშოვით. თვითონ მოდელი მე ძალიან მომეწონა, მაგრამ მოდელს რაღაც ცოტა კიდე ერთი ესეთი პრობლემა აქვს, აი თუ კარგად დააკვირდებით, კაბინა გადაკაჩული არის ჩემი ხელიდან მარჯვნივ, აი თუ ეტყობა კარგად. ცოტათი გადაკაჩულია, მაგრამ თვითონ მოდელი ძალიან კარგი არის და რუსები იმასაც იტყობინებიან, რომ ზოგიერთ მოდელსო რული არ აქვსო, ჩემსაც აქვს რული მაგალითად. ზოგიერთ მოდელს არ აქვსო. ისე ძალიან კარგი მოდელია, ძალიან დიდი მოდელია. დაგამიხარდა, რომ ჩემ ყუთს ჩაეტია, ყუთი სამახსოვროდ შევინახე იმ ელეკონის კამაზისგან, ყუთი ძალიან ჩვეულებრივია, ტიპიური ინფორმაცია, კამაზი, ელეკონი. უკან ხადია სამხედრო კამაზი, ძალიან მინდა ასეთი მოდელი მქონდეს, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი კამაზები შოვნა ძალიან ძვირი ღირს. და მოკლედ, აი ესეთი კომპლექტი მაქვს და ძალიან ბევრი რო უყურებს, გონია რომ ეს რა კაი ელეკონის კამაზია, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის ელეკონის კამაზი, მაგრამ მე მაინც მადლობელი ვარ, რომ თუნდაც დიაგოსტინის კამაზი მყავს, იმიტომ რომ კამაზები ძალიან მიყვარს. ეს ხო ჩემი კიდევ ერთი განხილვა. მე დაგემშვიდობებით შემდეგ